Nino Burgenadze, ertiani opoziției strustavelis dasahlebis majoritari deputatobis candidati vicepremieri debatebshi epatijeba. Ganzhadeba Dimitri Ceișilma dres gaageta mizezi Kahikaladzis mier Nino Burgenadzis misamartit gushin gaagetebuli ganzhadeba gaxda. Sadat vicepremierma 2014 წლის 26 maisi gaixsena. Kaladze magnișna rom akciaze axalgazirdebs khelketebit tsemden Burgenadze ki natsionaluri mozdraobis mier gaagetebuli koridorit gaipara. Nino Burgenadze ertian opoziciaši dres Kahikaladzis kidev ert ganzhadebas გამოიხმაურნენ. Კალაძე აღნიშნავდა, რომ ნაციონალური მოძრაობის ნარჩენები დღეს ბურჯანაძის პარტიაში არიან. ჯეიშვილის განმარტებით კალაძის განცხადებები სიმართლეს არ შეესაბამება და პორტირებული კადრები მათ პარტიაში არ მოიძებნება. კალაძის განცხადებების წინააღმდეგ ქობულეთში სასტუმრო ჯორჯიან პალასთან გვიან ღამით აქციაც გაიმართა. პორტირებული ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არიან ჩვენთან პარტიაში, რაც არის მკნარი სიცრუე, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რამდენად დაახლოებული იყო ბატონი ერმაკოვი ბათუმის მასშტაბით, რომ ვისაუბროთ ნაციონალური მოძრაობის თან, კარგად მოიხსენებათ სიის პირველი ნომერი და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი, როგორც ამბობენ ბატონი ირაკლი ჭეიშვილი. ვიწვევ ბატონ კახკალაძეს დებატებში, რათა ჩვენ ერთად გავარკვიოთ რა იყო სიმართლე მის ნათქვამში და რა იყო სისრო. ჩემი პოზიცია არის, რომ მან ქართველი ამორჩეველი და ქართველი ხალხი მოატყუა და ჩვენ გავარკვევით ერთად. მაგრამ თუ ბატონი კახი ვერ მოახერხებს კონკრეტული სამსახურებრივი რეჟიმის გამო, რომ ჩემთან ერთად დაჯდა დებატებში, ნებისმიერი ქართული ოცნების წარმომადგენელი, რომელიც პასუხისმგებელი იქნება კახის ცხოვრებაზე, საზოგადოებრივზეც და პოლიტიკურზეც. ვებატიჟები დებატებში.